გამარჯობა. მე ვარ გურიში ჭინავა, ციფრული პროდუქტის დიზაინერი. დღეს მე ვისაუბრებ ციფრული პროდუქტის დიზაინის პროცესებზე. ანუ ეს სფერო ზოგადად ახალი შემოსულია. ანუ დიზაინში, ზოგადად ციფრულ დიზაინში ჰქონდა ჯერ user experience, user interface და რაღაც ინტერაქციის, ესე ვთქვათ, განხრა. ესე აღებულად ეს სამი პროცესი თუ ოთხი პროცესი ერთად ერთბაშად არ ყოფილა. ანუ წამოვიდა ჯერ რაღაც ტრენდი უცხოეთში და შემდეგ დაფუძნდა ესე მიმართულება ციფრული პროდუქტის დიზაინი. ციფრული პროდუქტის დიზაინი შეიძლება გაკეთდეს ეს სხვადასხვა დევაისებზე, ძირითადად ნუ რაც არის ვები, მობაილი და რაღაც watch-ის აპლიკაციებზე შეგვიძლია გამოვიყენოთ ეს მიდგომა და დღეს რაზეც ვისაუბრებ, ეს იქნება პროცესები. ანუ ამ ციფრულ დიზაინის პროცესებს აქვს რაღაც ქვე პროცესები, რომელიც აუცილებლად უნდა გაითვალისწინო და თანმიმდევრობით მიყვები ახლა. Პირველი რაც არის სამომხმარებლო გამოცდილების კვლევა. ეს არის ერთ-ერთი საინტერესო პროცესი, რადგან პირდაპირ ურტყამს, ასე ვთქვათ, რაღაც პროდუქტის შემდგომში განვითარებას, თავიდანვე თუ სტარტი გაქვს კარგი, შემდგომში უკვე მარტივია რა, ანუ აქ მე განვიხილავ კიდე რამოდენიმე პროცესებს და ერთ-ერთი იქნება კიდე ვერსიის კონტროლი და ეს ამასთან კავშირშია პირდაპირ. სამომხმარებლო კვლევას აქვს კიდევ ერთი ქვე პროცესი, ეს არის ბაზრის კვლევა. პირველი რაღაც პროდუქტს როცა გეგმავთ, აუცილებელია სად გვინდა რომ გაეშვას ეს პროდუქტი და როგორია ბაზარი. სიტყვაზე ავიღოთ რაღაც delivery აპლიკაცია, რომელსაც აქვს რაღაც სიტყვაზე მიტანის ფუნქცია როგორც ლოკალურად, ასევე გლობალურად. და შესაბამისად პირველი რასაც შვებით App Store-ზე, Play Store-ზე, ან რაღაც მსგავს პლატფორმებზე, სადაც შესაძლებელია რომ ვიპოვოთ აპლიკაციები, ვეძებთ და რაღაც conclusions ვაკეთებთ, აქედან გამომდინარე რომ რაღაც ესეთი ბაზარი არსებობს, რაღაც შეიძლება რამოდენიმე კომპანია ჩამოვწეროთ და რაღაც შევადაროთ ჩვენი ბიზნეს დავალება რასთან გვაქვს, ანუ შეხება. შემდეგი არის მიზნები. მიზნები არის ის, რომ უკვე რომ conclusions გავაკეთეთ ამ კონკრეტული ბაზრის კვლევიდან, რომ დავისახოთ, რომ ჩვენ რა ფიჩერები გვექნება, ანუ იდეაში ეს პროცესები მიმდინარეობს ტექნიკური დავალების შექმნიდან. ანუ უკვე ვიცით რა არის ბიზნეს ამოცანა, უბრალოდ დახვეწადობის ესე ვთქვათ, ის არის რა პროცესი რა. ოღონდ ეს ეხება მხოლოდ დიზაინს და რაღაც solution-ების მოფიქრებას სამომხმარებლო გამოცდილებაში. შემდეგი არის ინფორმაციის დაჯგუფება. ინფორმაციის დაჯგუფება ძალიან ისეთი სენსიტიური საკითხია, იმიტომ რომ მომხმარებლის გამოცდილება ყოველთვის ისაზღვრება მისი ესე ვთქვათ სამომხმარებლო კვლევის ინტერვიუებით, ესე რომ დავარქვათ რა. ანუ მომხმარებელი ყოველთვის ქმნის საკუთარ გზას, ანუ learnability არის ესეთი რაღაცა, როცა ანუ რავი Facebook-ზეც რო ავიღოთ მაგალითად რაღაც ჩვენი ისენი გოქი ინტერვიუ გოქს რაღაც დამოღამებული რომ რაღაც ესე თუ გავაკეთებთ ამას, ვიცით რომ ესე არის რა საჭირო და შესაბამისად ეს მიზნებში ძალიან საჭირო რამე არის რომ რაღაც best practice-ები ან case study-ები კონდეს რა ნანახი და რაღაც ასე ვთქვათ ნასწავლი რომ შემდგომში დავისახოთ რომ რაღაც არარეალური არ გავაკეთოთ თავიდანვე რა, რომ რაღაც ერგებოდეს ამ ყველაფერს. და ინფორმაციის დაჯგუფებაში კიდე ეს გვეხმარება ერთგვარად, რომ რაღაც ჰედერის სტილი რაღაც გვაქვს ესეთი ტიპის და რაღაც შემდეგ პროცესი რო იქნება, რომ უკვე განვიხილავ სამომხმარებლო ინტერფეისის მონახაზს, მან wireframes-ში ძალიან გვეხმარება ეს პროცესები, ეს გარე პროცესები. და ბოლოში არის კვლევის სინთეზირება. ანუ იდეაში ამაზე მეტი პროცესია, უბრალოდ ლაკონურად ვეცდები, რომ აგიხსნათ რატო არის ესერი თავარი და საინტერესო. და ეს ბოლო სინთეზირება არის, რომ ამ ქვე პროცესების გაერთიანება, ანუ საბოლოო ჯამში კრავ ტექნიკურ დავალებასთან ერთად შენს რაღაც გამოცდილებას, რომელშიც შემდგომ გამოიყენებ რაღაც მოცემულობაში, აი მაგალითად მონახაში, კონცეპტუალურ ნახაში. კონცეპტუალური ნახაზი, რავი, ალბათ ყველამ ვიცით, არის wireframe-ი, mockup-ი, იგივე შეგვიძლია გავაკეთოთ სხვადასხვა ციფრულ პლატფორმებზე, ასევე software-ში, ნებისმიერში, XD-შიც თუნდაც, Sketch-იც და რაც online tool-ებიც არსებობს. კონცეპტუალური ნახაზი ძალიან საჭირო რაღაცა არის, რომ თავიდანვე იცოდეთ როგორი მონახაზით უნდა გაუშვათ რაღაცა. ანუ ქვე პროცესები აქვს ახლა ამას, ინფორმაციის არქიტექტურა, ინფორმაციის არქიტექტურა კავშირში იყო წინა პროცესებთან, ნუ დაჯგუფებასთან ინფორმაციის. შესაბამისად, არქიტექტორისთვის რაღაც
Akats guaqs ideashi ragats best practice-ები და case study-ები, რომ როგორი უნდა იყოს landing-ის page-ის რაღაც არქიტექტურა და შეგვიძლია ავიღოთ მსგავსად და რაღაც მიუყვეთ მაგ პრინციპებს. მაგრამ ამაზე შეზღუდული არა ვარ, ან required არ არის ეს. ჩვენზე არის მორგებული, უბრალოდ რაღაც ახალ სწავლებას თუ ვაკეთებთ, ან ახალ ქცევას თუ ვაკეთებთ, საჭიროა რომ გამოვიყენოთ სხვადასხვა ესე ვთქვათ თულები, ანუ ჰინტები იქნება, ის თულტიპები იქნება, რომ მომხარებელი არ დავაბნიოთ რაღაც ქცევასთან მიმართებაში. სამომხარებლო გზის დაგებვა, იგივე user flow, user journey, ეს არის ესეც ანუ ესე ვთქვათ რაღაც required არის. ანუ ამას თუ არ გააკეთებ იდეაში, ამ რაღაცებს თუ არ მიყვები ესე პრინციპულად რა, საბოლოო ჯამში პროდუქტის მენეჯ, ანუ პროდუქტში რა რაღაც შიდა მენეჯმენტი არეული გაქვს და არიცი რომ იუზერი თუ ავტორიზაციას დააწევა, სად გადავა, ან რაღაც რედირექტში შუაში რაღაც ლუპივით გაქვს და რაღაც მანამდე შეგიძლია რაღაც აი ფეიბოქსის აპარატებში რო არის ხოლმე რომ რაღაც ნომერს რო აკრიფავ და მე მანდ რო გაქვს რომ რაღაც გიფი მოძრაობს რა რედბულის და რაღაც ესეთი რაღაც ჰინტები თუ არა გაქვს რა, ანუ მაშინ ვერ გააკეთებ, ანუ დაგეგმვა თუ არა გაქვს მაგის, აი ვერ იქნება ეფექტური და ესე ვთქვათ რაღაც მისაღები იუზერისთვის რა. პროტოტიპირება არის, ესე ვთქვათ, ბოლოს წინა სტეპი, როცა შიდა თიმში ან კონკრეტული кейსი თუ გვაქვს, რომ რაღაც თიმი ყავს მაგისთვის გამოყოფილი, რომ რაღაც 10 კაციანი, 20 კაციანი ჯგუფი, სადაც ვატარებთ user testing-ს, რაღაც სხვა სხვა თულებით, ეს თუ არ გვაქვს, იდეაში რაღაც მარტივი პროტოტაიპ თულებით, შეგვიძლია Marvel-ი, InVision-ი, გავტესტოთ რაღაც ჩვენ თანავ შიდა სტაფში და რაღაც ანალიტიკა ამოვიღოთ იქიდან რა, და ვიცოდეთ, რომ რაღაც ქცევა რო დავგეგმეთ, ეგ სწორია რა. ანუ ესეც required ის არის რა იდეაში ქვე პროცესი. და სამომხმარებლო უკუკავშირი, აი სამომხმარებლო უკუკავშირი არის ესე პროექტის დახვეწადობის ერთ-ერთი საინტერესო ესე ვთქვათ ქვე პროცესი. ანუ საბოლოო ჯამში რომ დაუფიქრდეთ, ანუ ჩვენ ვაკეთებთ რაღაც სერვისს, რომელიც უნდა მომხმარებელს. და ჩვენ მომხმარებელს თუ ეს არ მივეცით ისე როგორც მომხმარებელს უნდა და არა ჩვენ გვინდა რა, საბოლოო ჯამში რაღაც ეს ყველა პროცესი, რავი, დანგრეულია და უბრალოდ შეიძლება პროექტის დაფეილდეს რა. შესაბამისად, უკუკავშირი ერთ-ერთი საინტერესო ქვე პროცესია საქართველოში. ესე უკუკავშირს რაღაც ბევრი კომპანია მგონია რომ არ ითვალისწინებს, ანუ არც აქვს რაღაც ჩატი აქვთ ხოლმე ძირითადად, ან რაღაც ეს დაგეგმარებაზე უშუალოდ, მაგრამ ლაივში გაშვების დროს არის ეს უკუკავშირი უფრო საინტერესო. ან დახვეწადობას არ ცდილობენ, ან თავისივე რესურსები და თავისივე სამომხმარებლო გამოცდილებით ცდილობენ რომ ისევ გააუმჯობესონ და დააპგრეიდონ რაღაც კონკრეტული кейსები. ანუ მე ვფიქრობ რომ მომხმარებლის გამოცდილება უფრო საინტერესო და უფრო ისეც გახდის რა ამ პროდუქტს, ვიდრე რაღაც შიდა სტაფში გამოგონილი რაღაც კოლევები, რომ იქ ბათონი რო იყოს სიტყვაზე აი ამ ადგილას რაც არ მუშაობს, იმიტომ რომ ჩვენ არ მოგწონს. ანუ უკუკავშირი საჭიროა მომხმარებელთან. შემდეგი პროცესი არის სამომხმარებლო ინტერფეისი. სამომხმარებლო ინტერფეისი შევეხები ცოტა ლაკონურად ამასაც, იმიტომ რომ ძალიან დიდი პროცესია ესეც იდეაში. ზოგადად მინდა რომ ვთქვა, რომ საქართველოში არსებული კომპანიები დიზაინის ესე ვთქვათ ამ მიმართულებას უყურებენ ცოტა ისე რა, ანუ რაღაც ცოტა ისე რომ ვთქვა, რომ აი მარტივია რაღაც, ანუ ეს ძალიან დიდი პროცესი და შეიძლება აკეთებს მთელი თიმი ამას და შეიძლება აკეთებს ერთი ადამიანი თუ აქვს მაგის ესე ვთქვათ სკილები. და იდეაში ანუ პირველი რაც არის, ანუ სანამ ინსპირაციულ რაღაცას მოძებნი, რა უნდა გააკეთო სამომხმარებლო ინტერფეისი, ანუ UI, იწებ რას, რომ სისტემატიზაცია მოახდინო ამ ყველაფრის, რომ მომავალში რომ რაღაცა დაგჭირდეს რა, რაღაცების აპდეითი არ იყოს ესე control C control V და რაღაც სტილების ფეისტები არ მოხდეს და ანუ მიუყვებით ესეთ მიდგომას ატომიკ დიზაინ სისტემის. ბევრი კომპანია ნენელა იყენებს ამ მიდგომას საქართველოშიც და ძალიან მისასალმებელია ესეც. მედიუმზე სტატიას დაიწერა და ანუ აქ აღიხსნით ატომიკ დიზაინ სტრუქტურის თავარ პრინციპებს რა არის. ანუ ატომიკ დიზაინ სტრუქტურა არის დაყოფილი დაახლოებით ხუთ რაღაც პროცესად რა. პირველი არის ატომები. ატომები რა შეიძლება? ატომები შეიძლება იყოს აიკონი, ან ინფუტი, ან ინფუტის ლაინი, ან ინფუტის რაღაც სხვადასხვა ელემენტების ერთობლიობა. ინფუტი შეიძლება იყოს ფერი ჩასხმული, შეიძლება მარტო ლაინი ქონდეს, ან რაღაც მსგავსი რაღაცები. ანუ პატარა მიკრო ელემენტები, ატომები. ეს ელემენტები დაკავშირებულია მოლეკულებთან. ანუ ეს ინფუტის მაგალითი რო ავიღოთ, ეხლა ანუ არ მაქვს აქ ვიზუალურად გაფორმებული, ძალიან კარგი იქნებოდა რომ გამეფორმებინა, მაგრამ იმედია გაიგებთ რა, ანუ შეგიძლიათ
შეხვიდეთ ატომიკ დიზაინ სტრუქტურის ვებსაიტს არსებობს და გაერკვეთ მთელი დოკუმენტაცია. ხო და რას ვამბობდი, ანუ მოლეკულები არის იერარქიულად, ესე ვთქვათ, უფრო დიდ რაღაცაზე მდგომი ისენი რა, ანუ ობიექტები, როდესაც აი მაგალითად აიკონი და სიტყვაზე placeholder-ი, ანუ ინფუტი გაერთიანო რა და გამოვა მოლეკულა. ეს ერთი მოლეკულა შეიძლება წაიღო და გადააქცია ორგანიზმად. ანუ ორგანიზმი შეიძლება იყოს აი ესეთი რაღაცა რა, მაგალითად ავტორიზაციისთვის გამოიყენო ეს icons plus input. და ეს ყველაფერი იწყობა თანამედროვე software-ში, აი მაგალითად sketch-ში ყველაზე კარგად იწყება ეს მიდგომა ისეთი არქიტექტურით არის აწყობილი, რომ სისტემა არის, რა საბოლოო ჯამში, როგორც bootstrap-ი არის development-ში, ან სხვა framework-ი რა, design-ის framework-ი, მატერიალიც რო ავიღოთ იდეაში, მატერიალმა დაამატა სხვათა შორის ეხა თემეთორი, sketch შეგვიძლია ჩააყენო ეს და გამოიყენო რაღაც baseline-ი და სხვადასხვა ისენი აქ რა მიდგომები რა, რაღაც თუ აპლიკაცია საწყობ, ანუ იქ უკვე სისტემატიზაცია აქვს გაკეთებული და რაღაცეების შეცვლა რო გინდა, ესე სტილებს შორის არ დადიხარა, რაღაც value-ები გაქვს მარცხენა მხარეს, მარჯვენა მხარეს და ირჩევდა მარტივად და დინამიურად დაკეთებ ყველაფერს. რაც შეეხება development-ში, ეს ძალიან ხელს უწყობს თუ React-ზე წერს developer-ი და აქვს რაღაც Vue.js-თანაც რაღაც ესე ვთქვათ ახლო კომუნიკაცია, ჩათვალეთ, რომ ანუ იგივე მიდგომა არის ზუსტად React-ში, რომ რაღაც ანუ კომპონენტიზაცია ხდება ამ ყველაფრის რა და მარტივად იწყობა, ანუ ხო და ანუ ეს მიდგომა დიზაინერებმა, რავი, მარტო პროდუქტ დიზაინერებმა არ უნდა გაითვალისწინონ, უნდა გაითვალისწინონ სამომხმარებლო ინტერფეისის დიზაინერებმა, რომ შემდგომში მოწესრიგებულად მოხდეს ყველაფრის დააპგრეიდება, თუ რამის შეცვლა მოგვინდება, იქ ფერი თუ რაღაც რა იქნება, დინამიურად ყველგან ერთნაირად შეიცვალოს, რომ ეს 15 თუ 20 და რაღაც 100 artboard-ებს რო ცდებიან ხოლმე, იმ 100 artboard-ში header-ი შესვლა თუ გინდა, ესე უნდა აკოპირო და უნდა ჩასვლა. და ამ სისტემატიზაციით ერთგან კომპონენტში როცა შეცვლი ამ header-ს, ყველგან შეიცვლება რა. ის მიდგომა ძალიან საინტერესოა. XD-ს ჯერჯერობით არ აქვს ესე კარგად გაკეთებული, მაგრამ სიმბოლოების და character style-ების ესე თქო library-ის ფუნქცია გააქვს რა, მაინც და მაინც offline-შიც და რავი, online-შიც Creative Cloud-ის library-შიც. შემდეგ არის ორგანიზმები, ორგანიზმები ახსენი, შაბლონები. შაბლონები უკვე შეგვიძლია, ანუ კომპონენტებად წარმოვიდგინოთ, ანუ შაბლონი ქვია იდეაში, მაგრამ მე კომპონენტს ვეძახი. კომპონენტი შეიძლება იყოს ავტორიზაციის, ასე ვთქვათ, რაღაც სათაური, ინფუტები და ბათონი რა და შეგვიძლია ეს პირდაპირ კომპონენტი გამზადებული წავალყო და ჩავსვათ სადაც გვინდა რა და ნუ ამ კომპონენტს თუ შევცვლით, იქ ფერი შეიცვლება, ინფუტში თუ რა შეიცვლება, ყველგან სადაც გამოყენებული გვაქვს ეს კომპონენტი, ყველგან შეიცვლება აბსოლუტურად რა. გვაქვს ასევე detach-ის ფუნქცია, რომ კომპონენტიდან ამოვიღოთ და იდეაში ჩვენ როგორც გვინდა ისე გავაკეთოთ და არქიტექტურის მოწყობა ზოგადად არის ძალიან საინტერესო აქ, ანუ ეს ოკეი, მიმულია ერთმანეთთან რა, ეს ძალიან მარტივია, მაგრამ ვარიაციების ანუ ვარიაციების შექმნა შეიძლება რა იდეაში. მაგალითად, გაქვს რაღაც background-ის ფერი input button-ში და თუ გამზადებული გაქვს შენ უკვე ამ მაგის ატომი, ანუ 15 ცალი სხვადასხვა ფერის რაღაც კონკრეტული ბათონის ზომით რაღაც ფერები ეს დაწყობილი გაქვს, თუ sketch-ში მუშაობთ, მაშინ ჩვენ შეგვიძლია value-ებში გვიჩანს და სხვადასხვა ფერი მოვარგოთ, ისე კი არა, რომ რაღაც fill-ი გავაკეთოთ, პირდაპირ აირჩევ და რაღაც ფერების მიხედვით დააკლიკავ, დინამიურად შეიცვლება ყველგან. ასევე ამ სისტემატიზაციას აქვს, ანუ არა მარტო სიმბოლოებთან მიმართებაში რაღაც დამოკიდებლება, ასევე აქვს character style-ების მიმართ და კიდე ტიპოგრაფიის setup-ის მიმართ რაღაც დამოკიდებლებები, როცა იგივე პრინციპით შეგიძლია bootstrap-ის შემთხვევაში რო ავიღოთ, რომ რაღაც h1 h2 subtitle და რაღაც მსგავსი კომპონენტებს აქვს, რაღაც ზომები, ფერები და რაღაც რაღაცეები, იდეაში sketch გვაქვს მაგის უფლება, რომ ეგენიც დავაწყოთ და რაღაც მაგ მიდგომით ჩავაწყოთ, რომ h1 გვინდა მაგალითად წითელის რაღაც რამოდენიმე gradient-ი გავაკეთოთ, ან ეს კარგი იქნება და რომ მეჩვენებინა, მაგრამ მოდი ესე იყოს რა, ანუ ამით ისრულება სამომხმარებლო ინტერფეისის სისტემატიზაცია რა და თუ უფრო ჩაუღმავდებით და ისწავლით, ასე ვთქვათ, ანუ გამოცდილებას მიიღებთ, ანუ ესე ერთ შეხედვით ცოტა მარტივი ჩანს, მაგრამ არქიტექტურაში ცოტა ანალიტიკაც გჭირდებათ, რომ რაღაც სამომავლოდ რაღაცები დაგეგმოთ, როცა ამ სტეპებს მიყვებით, ატომებს, მოლეკულებს, ორგანიზმებს და შაბლონებს და გვერდებში საბოლოო ჯამით დავარქვათ ავტორიზაციის გვერდი, სადაც ავტორიზაციის შაბლონს ვიყენებთ ავტორიზაციაში ორ რაღაც placeholder-ს, რომელიც არის ორგანიზმი, ანუ placeholder-ი შედგება კიდე რაღაც icon-ი და რაღაც input-ისგან და ატომი არის თვითონ ის რაღაც icon-ი სიტყვას. სუ ეს იყო სამომხმარებლო ინტერფეისზე. შემდეგი არის ვერსიის კონტროლი. ეს არის ძალიან საინტერესო რამე. საქართველოში
ბევრი არ იყენებს ისევ ამას და რავი ანუ ძალიან ცუდია რომ არ იყენებს იმიტომ რომ ყველას გვაქვს დიზაინერებს მით უმეტეს ეს დოგმა რომ რაღაცა შემიცვალე რა PSD-ში და untitled 1 untitled 2 untitled final 1 და წავიდა რა ესე უსასრულოდ მე დაბრუნება გვინდა რაღაცის რომ ვერ დავაბრუნოთ ისე უნდა ვიწვალოთ და რაღაც 15 ფაილი გვაქვს შექმნილი და უკვე რაღაც თანამ ანუ ეხა ვინც ზეპლინს იყენებს ან რაღაც აუკოუტს ან რაღაცას მაგის სინქრონიზაციაში იდეაში ხდება რომ ეგ ესე ვთქვათ ფაილი შეინახოს რა თვითონ ზეპლინმა და თუ სკეჩი მუშაობთ ნეითივად აქვს რაღაც version control მაგრამ ეს არის სოფტი რომელსაც ქვია აბსტრაქტი და არ არის Windows-ზე არის ხოლოდ OS X სისტემებზე და გეხმარება როგორ რაღაცაში ახლა ანუ ყველა მიცით ალბათ გიდის კონტროლი დეველოპერებმა მით უმეტეს იგივე მიდგომებით ხდება აქაც რაღაცების შეცვლა მაგალითად გაქვს რაღაც ბათონი რა რომელიც არის რაღაც დიდ სისტემაში და რაღაცა შეცვალე ფერი შეცვალე სიტყვაზე ახლა ამას რავი ესე შეცვალე მაგრამ 1-5 დღე გავიდა და ისევ მოკიდა ამის შეცვლა რა რაღაც ან რაღაც კონკრეტული changes ის კიდე რა გახსენება ნუ რას იზამ ნუ ეს უნდა დააყენა, უნდა შექმნა ბრენჩი, ანუ ამის ფუნქცია გაქვს, ახლა აქტივითებ ჩანს აქ იდეაში, თორე როგორც გიტის კონტროლში არის იდეაში, შექმნი რაღაც ბრენჩს, ამ ბრენჩზე გააკეთებ რაღაც კომიტებს, როგორც კი შეცვლი რაღაცა სკეჩი, ქვემოთ გიჩანს ანუ ადაპტივი არის მაგისი, ანუ სკეჩთან ადაპტირებული სოფტი არის და როგორც კი ერთ პიქსელზეც როგორც კი გამოგზავნებ რამის კონკრეტულ არტბორდში ან კონკრეტულ სტილში რამეს, ეგრევე გიჩანს რომ მოდი დააკომიტე რა, მოდი შეინახე რა, ჩვენ შენ შეგინახოთ და მომავალში რამის შეცვლა რომ მოგიდება, იქ დაგაბრუნებ რა და ისევ შეცვალე რა, როგორც გინდა ისე და ანუ კომიტს როგორც კი გააკეთებ, ანუ კოლაბი შეგიძლია სხვადასხვა დიზაინერებთან თუ თი მიხართ რა დიზაინერების შეგიძლია გაუზიარო შენი კომიტი და რაღაც იქ კომენტარებს დაწერო და ფაილები ატვირთო და ანუ ძალიან დიდი გასახანი აქვს ამ სოფტს. მე პირადად წელწადია უკვე ხმარობდა ძალიან კმაყოფილი ვარ ჩემ პროექტებში. აქტიურად ვიყენებ ძირითა დიზაინ სისტემებზე როცა მუშაობ მაშინ პრომოებზე იმდენად და არა მაინც და მაინც. მაგრამ ანუ ისეთი არა ანუ საჭირო რთული არის როგორც რაღაც creative cloud თუ იყიდი ესეც უნდა იყიდო ან გამოიყენო რა free version-ს აქვს რაღაც ბევრი კარგი feature-ი მაინც მაგრამ team-ის იმას თუ იყიდით რაღაც discount-იც აქვს და plus storage-ი გაქვს ძალიან დიდი რა ეხლა მგონი 1000 ანუ gigabyte-ია უფრო სწორად storage-ი რაღაც ფაილების sketch ფაილებს თუ ატვირთო ასევე შეგიძლია ამ soft-ში გააკეთო library-ც ახალი მიდგომა sketch-ის მომხარებლებისთვის ძირთადად ანუ მაი მაგალითად Apple's iOS design language აქვს თავისი library sketch-ისთვის. აქვს ასევე აქვს materials რა. ანუ იქით კი მიდის ეს ყველაფერი რომ დიდი სისტემები ან CRM-ი ან ინტერნეტი თუ ესე ვთქვათ გაქვს დავალება დრო აწყო და იმუშაო ამის product design-ზე, საბოლოო ჯამში ეს soft-ი და ის მიდგომები აუცილებლად უნდა გამოიყენო პირველ რიგში და მე შენი best practice-ები თუ რამე გაქვს სხვა მიმართულებით შეგიძლია დაამატო და გამოვიდეს იდეალური რა. შემდეგ ანუ ეს არის version control-ის tool-ი, რომელსაც ქვია abstract-ი. შემდეგ არის microinteractions. Microinteractions-ები ძალიან sensitive-ური საკითხია ესეც, თუ skill-ები არ გვაქვს After Effects-ში იდეაში. შეგვიძლია გამოიყენოს სხვადასხვა tool-ები. ეხა XD-მ დაამატა Windows user-ები ვინც ვართ რა. XD-მ დაამატა Auto Animate-ი, რომელიც რაღაც ხრივ გეხმარება, რომ რაღაცები კარგად გააკეთო. მაგრამ ვისაც advanced გვაინტერესებს რაღაც კომპონენტების ამოსვლა, წასვლა, იქით აქეთ რა timing-ი და რაღაცები, ნუ After Effects-ში ვაკეთებთ ყველა მაგას. პირველი რითაც კეთდება ეს მიკროინტერაქციები, მე გამოვიყენებ Google-ის მასალის motion graphics principles. პირველი რაც არის, ეს არის კომპონენტები. კომპონენტების ხარჯზე კეთდება ეს ინტერაქციები და ანუ არის კონტეინერის ხრივ და არის კონტეინერის გარეშე რა. ანუ ესეთი რაღაცა რო წარმოიდგინოთ, tagli რო არის რა. უი, გადამერთო. tagli რო იყოს რაღაც პლუს ნიშანით, რო დააწევი კონტეინერის ხარჯზე გააკეთებს expand-ს, ანუ გაიჩლება რა. ეს არის კონტეინერის ხარჯზე გაკეთებული ინტერაქცია და მაქსიმალურად ხელს უწყობს user-ის, ასე ვთქვათ, გამოცდილებას, რომ ნაკლები დრო დახარჯოს რაღაც გვერდიდან გვერდში გადასვლაში და რაღაც ესეთი slide-ი არ ქონდეს და ასევე არის გვერდების ტრანზაქცია. იდეაში ეს GIF-ი უნდა ყოფილიყო და კიდე რამოდენიმე იქ წინა screen-ზეც უნდა ყოფილიყო, მაგრამ PDF-ი რატომაც არის, ანუ ეს ფაილი არ PDF-ი და ვერ ჩავრთე. შესაბამისად, ისევ ეს ნაკანახები იმით მომიწევს. ხო, ანუ იდეაში ეს ორი მიდგომა ინტერაქციაში რა, როგორც კომპონენტებზე, ასევე
გვერდი და გვერდე ტრანზიშენის რაღაც შექმნის რა და თუ სკილები არ გვაქვს ესე ვთქვათ ინტერაქციის შექმნის ან რაღაც ლაინიერსა და ეზი ინაუტს ვერ ვარჩევთ ესე ვთქვათ ანუ ძნელი არის რომ ეს დავგეგმოთ ანუ საჭიროა რომ ჯერ გავერკვეთ მატერიალის motion გრაფიკის ანუ ესე ვთქვათ პრინციპებზე და 10 ანუ 10 პრინციპი 10 პრინციპს გავეცნოთ ანიმაციაში რომელიც რავი ფართოდ იყენებს ყველა და ამის მიხედვით უკვე დავგეგმოთ ეს ინტერაქციები. თუ მარტივი ინტერაქციები გვინდა რაღაც მხოლოდ პროტოტიპირებისთვის, შეგვიძლია მარველის პროტოტიპ თულები გამოვიყენოთ, ანუ იქ რაღაც სლაიდინი არის, ტოპი არის და რაღაც ეგეთები რა მარტივები. თუ ადვენს გინდა, მაშინ ეს უნდა ვისწავლოთ აუცილებლად. ინტერაქციის მერე ხდება სწორი პრეზენტირება. სწორი პრეზენტირება არის ძალიან მნიშვნელოვანი ასევე. ანუ ამ მოთხ პროცესს პლუს ეს ქმნის იდეალურ პროექტს რა. ანუ ინფორმაციულად დავალაგეთ, გავაკეთეთ კომპონენტები, გავაკეთეთ სამხრობო ინტერფეისი, რაღაც ინტერაქციებიც გავაკეთეთ, მაგრამ რაღაცა არ არის რა, ანუ ის სიტყვა რო არის ხოლმე დუხი არა აქ რა. ხო და ანუ ამ დუხის ის არის რომ სწორად მოხდეს რაღაცების ჩატვირთვა. აი ერთი მაგალითი რო ავიღოთ, საქართველოში აი ჩემი ჯგუფი არის UX UI Designers Georgia და აქტიურად ვაზიარებ ხოლმე რაღაცებს. ამასთან დავპოსტა ესეთი რაღაცა რომ აინტერესებდა, აბა ვის ქონდა advanced ინტერაქციაში რაღაც გამოცდილება ოღონდ development-ში და რა after effect-ში აწყობილი რაღაც ინტერაქციის. ანუ მინდოდა რომ ჩემი შექმნილი ლოგიკა, ანუ cubic bezier-ი, ანუ easy in out-ი არა, cubic bezier რაღაც კონკრეტული line-ებით გადამეტანა development-ში. აი ბევრ developers მივწერე, senior-ებსაც, middle-ებსაც, junior-ებსაც, ყველას კითხე. კითხე ვინც React-ზე წერდა, ვინც არ წერდა და რავი, ანუ ვინ რას იყენებდა JavaScript-ზე სიტყვაზე რა და ბოლოს იქამდე მივედი რომ სწორი პრეზენტაციისთვის ანუ რაღაცეები რო ანუ სექციების მიხედვით რო ჩატვირთულიყო იდეას ჩემ გვერდზე გამომიყენეთ რაღაც GreenSock-ი რა ანუ საქართველოში რაღაც ისე გავრცობელად არ იყენებდა თურმე რა ანუ დეველოპერები და ნუ იქ მივხვდი რომ რა ანიმაციებს მე ავაწყე და რაღაც გამოვიტანე ესე რომ აი ძალიან კარგი იყო რაღაც სიტყვაზე თუ სწორი პრეზენტირება არ მოხდა და სწორად არ მოხდა მაგის ჩატვირთვა მაშინ არა აქვს არანაირი მუღამი ის რომ დანარჩენი პროცესები ესე გააკეთო იდეალურად რა ანუ ერთმანეთთან უნდა იყოს კავშირი ანუ სოლიდი უნდა იყოს რაღაც ხრივ შეკრულივით რომ საბოლოო ჯამში რაღაც გამოვიდეს ერთიანი პროდუქტი შესაბამისად ტაიმინგი ჩატვირთასა და ანუ პირდაპირ კავშირში ამ პრეზენტირებას შორის, ანუ რაღაც იქ არსებობს JavaScript library-ები, რაღაც Vue.js-ი ქვია თუ რაღაც ეგეთი, რომ კონკრეტულ სექციის scrolling-ზე ხდება მაგის ჩატვირთვა. ანუ იმ ფიშკების რა, რითაც გვინდა რომ მომხარებელი გავაკვიროთ რაღაც მაგარი ინტერაქცია, ანუ იმას გიწყვეტს იდეაში. ნუ smooth scroll-ი აქ და რაღაცები დამატებთ. ანუ ყველა ელემენტი უნდა გამოვიყენოთ ისე რომ ერთმანეთთან იყოს კავშირში და არა ყველაფერი ერთად იყოს ჩატვირთული და მეორე მომხარებელი იქით აქეთ scrolls რა იდეაში. ეს არის სწორი პრეზენტირება. და ანუ იდეაში ამ იმით მე მოურჩი პროცესების ახსნას, ანუ ციფრული პროდუქტის დიზაინის პროცესები ამით ამოიწურა, მაგრამ ეს არ არის მარტო ამას კიდე აქვს რაღაცები, სკილების ამბავია, უბრალოდ რაღაც გამოცდილების ამბავია, რომ რაღაცები ვიცოდეთ, დამატებით. მე პირადად ვურჩევ ყველა დიზაინერს, დეველოპერს, ან მე თელდღის მანძილზე შეიძლება 1 საათი დავუთმო Medium-ზე რაღაც სტატიის, ან ახალი რაღაცის კითხვას, ან Twitter-ზე რაღაცა ნახო, ან ტრენდებს უყურებ, მაგ ტრენდებზეც გადავალე ხა. და რაც შეეხება საქართველოს ლოკალურად კოლორიტი ციფრული პროდუქტი, ჩემი აზრით არის 2003-2004 წელში წლებში შექმნილი ის რაღაც ვარეს საიტები, რომლებიც დღესდღეობით საუკეთესო სამხარლო გამოსილებას ქმნიან და რავი ყველა თქვენგანს გამოადგება ალბათ 5G ან რაღაც დღესაც მუშაობს აქტიურად და ერთი ის ქონდა რაღაც სამხარლო გამოსილება, რომ ყველა მიცოდა რომ შეგვიძლია შეხვა გამოსაწერი ლინკები გადმოწერეთ, ქვემოთ ეწერება და გადმოწერეთ. ანუ აქტიურად მუშაობენ მაგაზე რა. დანარჩენი ახალი პროდუქტები რაც იქნება, ანუ ბანკინგის ხრივ და არა მარტო ბანკინგის ხრივ რა, რაღაც კიდე სტარტაპები ქმნიან რაღაც პროდუქტებს. რატომღაც ისე მით ისე გამბავი რომ learnability-ზე არიან თითქოს მოტივირებულები რომ რაღაც ახალი უნდათ, მაგრამ იმ ძველის ისიც არ უნდათ რომ რაღაცები
ან best practice-ები გაითვალისწინა, რომ ის მომხარებლები არ დაჩაგრონ, ვისაც ეს ლერნბილიტი არ უნდა რა. და ნაცნობი სიტუაცია დაახვედრონ რა. და შესაბამისად, ნუ კოლორიტი ესე ჩემი აზრი, შეიძლება თქვენ ცოტა სხვა რაღაც ფიქრობდეთ, მაგრამ ჩემთვის არის ის ძველ გაკეთებული ვებსაიტები, რომლებიც დღესაც ცოცხლობენ, ნუ all share-ი გაითიშა, მაგრამ ჩემთვის ეს ციფრული პროდუქტები ძალიან იდეალური იყო, ასე ვთქვათ, იმ თიურ რუტინას, რაი Windows-ს გადაყენება მინდოდა ასე თვაზე, რაღაც ფაილში შევიდოდი, სერვერი ჰქონდათ რაღაც ჩვენთან, კოლოკაცია ჰქონდათ ახლოს და გადმოწერდი, ანუ არანაირად არ კარგავდი ზედმეტად დროს რაღაც Google-ში და რაღაც ISO ფაილების ძიებაში. ანუ მე მადგებოდა ეს სერვისი რა და ფიქრობ რომ კოლორიტი უნდა იყოს რა ფაილში. შემდეგ არის თანამედროვე ტრენდები. ალბათ დიზაინერებს გექნებათ Dribbble-ს, Behance-ს, მაგრამ არა მარტო Dribbble და Behance არ უნდა გქონდეთ, ჩემი აზრით უნდა გქონდეთ Medium-იც, კიდე სხვადასხვა social network პლატფორმები, უნდა იღებდეთ ინფორმაციას ძალიან ბევრი პლატფორმიდან, უნდა აკოლექტებდეთ და იცოდეთ რა არის თქვენთვის, ესე ვთქვათ, სამომავლო პერსპექტივაში გასათვალისწინებელი. ანუ არ უნდა გააჩერდეთ ყოველდღე ახალ რაღაცებს, მიდგომას უნდა ტესტავდეთ, განაიყენებდეთ სულ რა. ანუ ეხლა მაგალითად Framerix-ი არის React-ზე მომუშავე სოფტი, თუ გაგიტესტავთ ვინმე ეს. და გასწავლის რას, რომ ახალი მიდგომა არის რაღაც დიზაინ სოფტებში, რომ კომპონენტები იქვე გააკეთო და React-ში რაღაც პატარა კოდი მიაწერო რა სტილებში, ფერი შეცვალო რაღაცა და ანუ ეს შეიძლება ყოველდღიურობაში არ გამოგადგეთ, მაგრამ საჭირო გამოცდილებაა რა, მაინც რაღაცაში წაგადგება რა და მაგას რომ დაუთმოთ რაღაც 15 წუთით დღეშიც რომ რაღაც რაღაცები აღმოაჩინოთ, გონი თანამედროვე ტრენდებს დავეწევით რაღაც მიდგომით. მე ძალიან მწუხარ რომ ქართული ესე ვთქვათ მედიუმი არ ყვავის და არც სხვა პლატფორმები მსგავს მიმართულებით, მაგრამ რავი, არიან დიზაინერებითაც ვამაყობ, რა ანუ არიან ქართველები და რაღაც მოხვედრილან top 50-შიც Dribbble-ის მასშტაბით, Behance-ზეც აქტიურად არიან და ეს კარგია, ნუ რა თქმა უნდა, ეს არის თანამედროვე ტრენდები, რასაც ყოველდღიური update-ი ჭირდება ყველა social network პლატფორმაზე, ეს იქნება Behance-ი, Dribbble-ი თუ რავი Twitter-ი თუ Medium-ი რა. ეს მიდგომა უნდა გქონდეს ყველა დიზაინერს. და განვითარება, ნუ განვითარებაზე ნაწილობრივ ვსაუბრე აქ ტრენდებზეც. ჩემი აზრით, ანუ განვითარებისთვის საჭირო, ანუ ერთ სტატიას ვკითხულობდი, best practice-ი იყო, რომ თუ შენო მთელი დღის მანძილზე 45 წუთს დაუთმობო რაღაც კონკრეტული შესწავლასო, შენო ერთ თვეშიო მასტერი გახდებიო რა. ოღონდ ეს არ უნდა იყოს რაღაც, უნდა გესმოდეს რაღაცაებ გამოცდილებები უნდა ქონდეს, მაგალითად, რომ დავიწყო რაღაც XD-ს სწავლა, ანუ თვითონ სოფტის სწავლა, რაღაც მსგავსი მიდგომების ატომიკის თუნდაც 45 წუთი რომ დაუთმოთ იმ საქმეს, სიტყვაზე გრაფიკული დიზაინერი ვარ, მაგრამ არ მაინტერესებს, მაგრამ მაინტერესებს რომ რაღაც ვები ვისწავლო. ის 45 წუთი ატომიკ დიზაინ სისტემას რომ დაუთმო, ერთ თვეში ისწავლე. ანუ მიდგომა უნდა გქონდეს, რომ არ დაგვეზაროს, რომ განვითარება იმას აქვს, ანუ დავეციოთ ვიღაცებს რა. მე არ მომწონს ხოლმე, რომ ვიღაცების best practices-ს უცხოელებისას ვკითხულობ და ლოკალურად ვერ ვკითხულობ რა. იმიტომ რომ რაღაც დროს მოითხოვს რა, იმათვის არ მოითხოვს დროს, ანუ რატო გვაქვს ეგეთი მიდგომა, რომ მე პირადად დავწერ, მე რა შეძლებ მე მაგას ვაკეთებ, რაღაც ჯგუფში ვაზიარებ, ხალხს ვეუბნები რომ community სტანდარტები გავითვალისწინოთ, რაღაც ერთმანეთს გამოცდილება გავუზიაროთ, მეტი მინთაფი მოხდეს და ნუ ბაზარი აიწევა, მე იქნება უფრო კომფორტული პროცესი, რომ ვიღაცები ჩვენთან არ მოულენ, იტყვიან რომ რაღაც თქვენ გამოცდილებით ვისწავლეთ და ეხა პირიქით ვამბობთ რომ რაღაც ვისი გამოცდილებით ვისწავლეთ. ანუ მაგითი ძირითად არ ვამაყო, მაგრამ ვისურვებდი რომ ყველას ქონოდა ეს განვითარების ესე ვთქვათ ჟილკა, რომ რაღაც ანუ ეს სწავლოთ მარტივად ყველაფერი რა იდეაში რა, ანუ დრო დაუთმეთ განვითარებას, ეს საჭიროა რა. ანუ კი ჩვენი პროფესია რაღაცა ჩვენ ფინანსურ ამბებს აგვარებს, კიდე კარგი ტიპებიც ვართ დამატებით, მაგრამ განვითარება გჭირდება, ანუ სფერო გჭირდება და არა მარტო თქვენ რა. ანუ მე აქტიურად ვარ ჩართული, შეგიძლიათ გაწევრიანდეთ ჩემ ჯგუფშიც, ჩემ ჯგუფში რა, ანუ ჩვენ ჯგუფშიც 680 მემბერი ყავს, ეხლა ნუ შეიძლება აქტიური არ იყოს მაინც და მაინც, მაგრამ ხალხი კითხულობს რაღაცებს და აზიარებს, ძირითადად მე ვაზიარებ ხოლმე. სულ ეს იყო, ეს არის ბოლო ესე ვთქვათ სლაიდი ამ ციფრული პროდუქტის დიზაინის პროცესების. თუ რაიმე კითხვა გაქვთ, ანუ კითხვები შეიძლება ბევრი ქონდეს, მაგრამ ანუ აგიხსნით რომ ეს არის მოკლედ
ასე ვთქვათ, მოყოლილი ამბავი, ანუ დიდია ეს იდეაში და თუ რაღაც მომავალში იქნება რაღაც კიდე ესეთი სახის მითავები, ანუ სადაც მე ვიქნები, ხო, ერთ წუთს დავასრულებ. ვეცდები, რომ თითოეულ პროცესს დავუთმო თითოეული რაღაც ფიჩი რა და უფრო კონკრეტულად ჩემი გამოცდილებაც აიწევა ამასობაში და უფრო საინტერესო იქნება რაღაც გატესტვა მომხდება რაღაცეების.